მადლობა. მადლობა, მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლებო. რა ვქნა? მეც არ მინდა, მაგრამ თავზე მოძალა არა. ლევან ხაბეიშვილის განცხადებით უნდა დავიწყოთ დღემდე. მოგენატრათ, ხო? ლევანი ამბობს, ეს გამარჯვების წელიაო. გამარჯვების წელიაო ლევანმა. ოღონდ რომელ წელს გულისხმობს, ეს ჯერ არ დაუკონკრეტებია, ხო? Ორი ვარიანტია რა, ან იტყუება ხაბეიშვილი, ან პარტიის შეცვლას აპირებს, არ ვიცი რომელიღაცა აქედან. ლევანის სიტყვები ასე ნათქვამად დიდი ვერაფერია. თქვენ სიმღერით უნდა მოისმინოთ როგორია. ხო მაგარი ხარ, მაგრამ ლევანი მაგარი. ხაბემ შეიძლება არჩევნები 8-ჯერ წავაგეთ, მაგრამ ხომ გაგიგია ცნობილი გამოთქმა? მეცხრე და სამართალიო. ლევანი გაამხნევეს, ყველაფერი ისე იქნება, როგორც ღმერთს უნდაო და ლევანმა მაშინ წაგვიგია და ეგაო, კაცო ხარ, აღმერთს უნდა. შევცვალოთ თემა. დავით აქუბარდია შალვა ნათელაშვილზე ამბობს: როგორ შეხვდა 2024 წელს ჩაუძირავი ავია მზიდი და მისი ბელადიო. ნუ ჩაუძირავ ავია მზიდში აქუ ლეიბორისტულ პარტიას გულისხმობს, ალბათ ხდებით. შალვამ უპასუხა აქუს: შენ როგორც გაგეხარდება, ისე შევხვდით ახალ წელსო და აქუმ კაი, რას ამბობ, ჯვარი წერიათო კაცო, რა მე როგორც მინდაო. შალვამ განაგზო თურმე შემდეგ: ახალი წლის ღამეს კარზე ვიღაცა უცნობი მამაკაცი მიკაკუნებდა და არ გავუღეო. აქუმ გუგავა როგორ შეხვდაო ახალ წელსო და შალვამ გუგავა მეკვლედიყო ახალ წელს მისული, კარზე აკაკუნა და არ გაუღესო, ხო? ამასთან ისე თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე წყალწაღებული ავია მზიდი პირველად ვნახე. არია, საოცარია ქვეყანა. სხვათაშორის აქუს გუბა სანიკიძე გაუნაწყენდა: მარტო შალვას რატომ აქებ? ეგრე არც მე ვიძირებიო. ვიტრიალოთ ისევ შალვას ირგვლივ. ნათელაშვილი საპარლამენტო ოპოზიციას მიმართავს: სამუშაო ჯგუფებში თუ შეხვალთ, კისრებიც გიტეხიათ. თუ არ შეხვალთ, კიდევ უარესად მოგიტეხიათ კისრებიო. შალვა ადრე ტყუილდაპირებებს მაინც იძლეოდა, ახლა წყევლაზეა გადასული კაცი. რაღაცნაირი ამბავი. მაგრამ არ ინერვიულოთ, მეგობრებო, როცა შალვა წყევლით, გუგავა გლოცავთ. გავაგრძელოთ მონოლოგი. იაგო ხვიჩი ამბობს: არჩევნებზე შესაძლებელია მივიღოთ 3-4 ნაცური პარტია: თავად ნაცები, ნეონაცები და ყვითელი ნაცები, ანუ ლელო. იაგომ დამიჯერეთ ხალხო, ამჯერად არ ვარ დაბოლილი სიმართლეს ვამბობო კაცო, ხო? ისე მართალს ამბობს იაგო: მალე ნაცებს საკუთარი დასახლებაც ექნებათ, ქვემო ნაცეთი და ზემო ნაცეთი, ხო? ისე დიდი არჩევანია: რამდენნაი ნაცსაც გინდა, იმდენნაის არ მისცემ ხმას კაცი რა, აი სულო გულო აირჩიო. ჩვენს გადაცემას მუსიკალურად აფორმებს ბენდი უნიკალური ხმის პატრონი გელა გნოლიძის ხელმძღვანელობით. და ამიტომაც დღეს ჩემთან სტუმრად მოვიდნენ ამ პროექტის მონაწილეები: ირმა სოხაძე, რეზუ ასათიანი, დავით მაზანაშვილი და ამ პროექტის ავტორი და პროდიუსერი ეკატერინე ნაცვლიშვილი. აპლოდისმენტებით შევიდეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან გაგვახარეთ ესეთ შემადგენლობით, რომ მობრძანდით დღეს ჩვენთან სტუმრად გადაცემაში. მადლობა, მადლობა, ჩვენც გვიხარია, რომ თქვენთან. ძალიან კარგი. გაგიხარდა, რომ აი ამ შემადგენლობით დაგვაპატიჟეთ. კი ბატონო, ესე იგი, ეკატერინე ნაცვლიშვილი თქო გამოვაცხადე პირველად ღარ ჩვენთან სტუმრად გადაცემაში. კი, ეთილიყოს ჩემი ფეხი. კი ბატონო, ეთილიყოს. კი, ჩვენს ოჯახში, მაგაზე ვისაუბრებთ ვრცლად, მე კიდე რაღაცებს მინდა მაყურებელსაც უთხრა. დავით ბატონო, ასევე პირველად ღარ. მობრძანებათ, ეთილიყოს. როგორ ბრძანდებით? როგორ ახართ? როგორ მიდის საქმე? მე აღარ მეუნები რომ პირველად მე აღარ თქვენ ბატონო როცა მე ათეთ არ ხარ. გამორჩეული სტუმარი ბრძანდებით თქვენ და ქალბატონი ირმა და მაგაზე 17-ია. მოკლედ თუ ვინმე არ მოვიდა იმის და დამიძახეთ მოვდივარ. არა, თქვენ მაგ სტუმრების სიაში არ შედიხართ ნამდვილად. 1-2 ყავს, მე გეტყვით ვინ არის ეგეთი.
სათადარიგო. როგორ ბრძანდებით, როგორ ახართ? ძალიან კარგი. ძალიან კარგად. ერთადერთი გული რაზეც მწყდება, გითხრა? აბა. რომ დღეს საღამოს არის ბოლო ეპიზოდი და მთავრდება მიმღერა. აა, მთავრდება მიმღერა. ძალიან გულდასაწყვეტი პირადად ჩემზე, მეც ძალიან ბევრი მაყურებლისა და ყველა ჩვენი მონაწილის. არა, ვფიქრდი გამაჩე. ესე იგი, ქალბატონო ირმა, დავიწყოთ ახლა თქვენით. კი ბატონო. აა, თქვენს მეუღლეს არ უყვარს პროექტებში მონაწილეობის მიღება? რა თქმა უნდა, არ უყვარს უკვე ყოველდღე ტელევიზორში. აღარავინ მაგას არ იჭერს. დაძველდა ექცე. დაძველდა. ვიცი რომ ბატონო, ზოგ ძალიან უყვარს პროექტებში მონაწილეობის მიღება და თქვენ არ დაგყავთ არსად გავადონო იმასე არ შეიძლება. მე თიაღაც თქვა აღიშ მაგაზე მინდა, სხვათაშორის მართლა ერთი 45 წელი არსად არ ჩანდა, ეხლა ბოლდერ ცოტა გამოშთა და ეხლა ეკაცხალობით ამ მესამე მიმღერეს სეზონის გამო გამოჩნდა და გამოჩნდა და უკვე წერენ, ხო იცი? ზოგჯერ კომენტარი აიყოს ყველგან ეს ოჯახი უნდა იყოს ყველგან ეს ასე კიდე კაი 45 წელი არ ჩანდა თუ რა დაგვიწერდნენ ხო წარმოგიდგენთ ხო ისე როგორ დაითანხმეთ მიმღერეში მონაწილეობის მიღებას დაიმუქრეთ თუ რა იმ ესე როგორ იყო ბატონო არ დამიკლი არაფერი მოყვეს თვითონ აი არ დამიკლი არაფერი იყო ზუსტად ყველაზე სწორი პასუხია კი თქვენი მიმღერე როგორია ხა გითხარით მაშინ დრო უნდა მომცეთ არ გამაჭვეტინოთ არა გისმენთ ყურადღებით ნუ უკვე დაიღალა ხალხი ამ არ მინდოდა მინდოდა არ მინდოდა მე ვიზახი და მაინც თუ არ გინდოდა რაღაც მოდიოდიო ბოლო-ბოლო იზახი სუყალა და ძალიან მიხარიო რომ ვიყავი მართლაც გეტყვით რა ამ პროექტში იმიტომ რომ ზაი ესეთი სუყალა სადაც კი მევტრიალე სადაც არ ვტრიალებ ნუ ამ ხნის კაცი ვარ და ძალიან ბევრი ახლობლები მყავს აბსოლუტურად ყველა გიჟდება ამ პროექტში ამას ვამბობ სამართლიანად რა იმიტომ რომ ეს პროექტი რო არ იყოს ახლა მე მაგალითად ვერ წამოვიდგენდი რომ არსებობდა ესეთი ოჯახი როგორც არის ჭიხიაშვილი იმიტომ ერო შესახედაობიდან დაწყებული ხო რომ შეხედა ამ ხუთივეს კაცო რაღაცა სასწაული შესახედაობა აქვს უნიჭერესი დედა უნიჭერეს მა ეს გოგოები როგორი კარგები და ლამაზები და იგივე რავის აი ნინი მაგალითად ეკა ხა როგორ არ ვიცნობდი ნინი და ეკას მაგრამ თუ ეს ამდენი სიკეთე იყო ესეთი თბილები იყვნენ ესეთი რაღაცნაირები იყვნენ არ ვიცოდი იგივე ჩემი გოგოები აგერ ეს კოლორიტი ნუ ხა ჩემი დები არიან ჩვენი ეგენი და უსაყვარლესები კირვალიძე ჩვენი ნიკა კაცო და რა გოგოები ყავს რა გოგოები თორმეტო მაგრამ ეხა ესე არავინ არ ვიცოდი არც მე არ ვიცოდი ხო იმის თემს ვიცნობ ამას ნინო და დათო ბოლქვაძეები ნუ ხა ზაური როგორი აღმოჩენაა ნუ რა ვიცი ეს გოგო კაცო ეხა კაი ბიჭი მგერის მაგრამ ნინო არის უფრო აღმოჩენა თო ჩვენი ბიჭები ბესოდა გია. არ გამოხდეს არა. დაშინაურებზე არ ვამბობ, დაშინაურებზე. ეხა ბესოდა გია, ხა სტოპლივე მისის. მარიკო, მარიკო. მარა იქით ეხა. მარიკო, ნელიკო. ნელიკო. და ასე დაში გაფრინები არ გამაწყვეტინო მეთქი. არ გამაწყვეტი გახსენე. მივდივარ იქით. ასე დავიწყე აქეთა და. კაი. მარიკო ხომ მართლა მოვლენაა მარიკო, ნუ საუცხარი ხმის პატრონი, დიდი მომღერალი ძალიან რა, მაგრამ ხა ვინ წარმოვიდგენ რომ დედამის და მისი და იქნებოდნენ აი ესეთი ნიჭიერები. სახალისო სომღეროდა ამ გოგომ ისე იმღერე სახალისო რომ დათო მოთქვა თუ ძმახარ იმაიმონა მაგრამ ესე იმღერე თუ ძალად იმღერე ესე უგულები და აკაი გამოვიდა და ამიტომ ეს ავიცე ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მაყვეფილი ვარ რომ მივიდა მონაწილეობა და რაღაც პატარა შემიწული დუშევიტანე ამ გადაცემაში რა თქმა უნდა შეიძლება მაგას რო არ დაგეჯერებია ჩემთვის გული დაგწდება აღიარე პირველივე ეპიზოდის მერე კი და მომიწერა სამი თვენერულო აქვე ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და დაგთავთ მადლობა თქვენ კი რა გარკია ეს არის რეალურად ამ პროექტის მთელი ხიბლი რომ ეს ვინც ყავს ხოლმე სტუმრები მიმღერედან ყველა ისე თვილად იხსენიებს ერთმანეთს ისე აქებენ ადიდებენ რომ აი ამ პროექტის მთელი საოცრებაც ეგ არის რომ აერთიანებს შეჯიბრი არ არის და ყველა მღერის და სიამოვნებთ აი ერთმანეთის მოსმენა და ყურება უყვართ კი რა თქმა უნდა ეგ არის კარგი ძალიან და სხვათაშორის ეგ ძალიან კარგად აღიბეჭდა მაყურებლის აი რეაქციებზე საოცარ რაოდენობაზე მოწერილი წერილები ხო პირაჩიც და ზოგადში და მაგალითად რეზოს ერთმა მოწერა ძალიან კარგმა მეგობარმა რომ ისე ველოდები სამშაბათს როგორც ნაპოლის თამაშს. ნიშანდობლივია რა. ამ შემდეგ სეზონზე გავაერთიანოთ და ხუჭა ყვარაცხელიას გავიგოთ თუ ყავს ეკავინო მონღერალი და მოიყვანეთ. ეყოლება. ქალბატონო ირმა 90-იან წლებში აი ხა კიდევ სხვა თემებსაც შევეხოთ მრავალი გადაცემის წამყვანი ბრძანდებოდით. დიახ. მაგ დროს რეიტინგი უფრო მნიშვნელოვანი იყო თუ სახში მშვიდობით დაბრუნება საღამოს.
მეორე უდაოდ, იმიტომ რომ რეიტინგი მაშინ არ თვითონ რა იყო. არა, არა, ხო? ხო, მე კაი გადაცემას ვაკეთებდი და მაყურებელი მაყურებელი. სახში მშვიდობიან მისვლა იყო თავი. სახში თუ მიხვიდოდი უკვე გამარჯვებული. კი ბატონო. ესე იგი ბატონ რეზოს ახლა როცა ვუსმენ, ვწმუნდები რომ ქალბატონ ირმას სიმღერის და ადამიანის არჩევა აი საოცრად გამოსდის რა. ნამდვილად, ეგუნა. ესე კიდე ბევრი რამე გამომდის თქვენ. ასე ბატონ რეზო, ხო კარგი იყო. იმი ძმა ხარ. იმი ძმა ხარ. მაგრამ ვინ ვინ აირჩია ეგ გასარკვეულია ჩემი აზრით. გარკვეულია ეგ აგე კითხე გიორგი. აგე თქვი მე. ესე იგი მომღერლები ნუ ხა თქვენ ქალბატონებმა მომღერალი ბრძანდებით ან როგორ არჩეულები ბატონ რეზოც არჩეულობრა ბღერის ხო? რო უთხრა მომღერალი ხარ? მომღერალი ხარ თუ მინდა უთხრა და გაგითხრა მაგრამ ნიჩაო. ნიჩაო ხო. როგორ შეაფასებდით თქვენ ცხოვრებას? აი ხა უფრო პოპია, ჯაზი თუ კლასიკა? ჩემი? აი თქვენი. შენი? აუ ეს ამათქვას ისე შეკითხვა. სახში გარჩევა არ გარჩევა არ მოხდეს. ძანეთქო. აი ზოგჯერი ზოგჯერი როგორ ხასიათზე ვარ და როგორც გამოვა, ხო ისე? კი ბატონო. იმპროვიზაცია ჯაზია ძირითადად. აა ჯაზია ძირითადად, მაგრამ ხანდახან კლასიკა. თემა თუ ვიცი თუ გაგაია. თუ გაბატობთ უკვე ოპერა. გეგესწორი. ბატონო რეზო. სიმღერა გასაგებია, მაგრამ ახლა მთავარი უნდა ვახსენოთ აუცილებლად. ესე იგი, საქართველოს სახელმწიფო პრემიის ლაურეატი მეცნიერებისა და ტექნიკის დარგში. და საპატიო თბილისელი. საპატიო თბილისელი, ნუ ეგი ბატონო ვიცი. მიჩნევს ხედავ შევი. არჩევა ვიცი რომელია. რა დავდექი. ღირსების ორდენოსანი ქალბატონ ირმას მეუღლე. აჰა, კი ბატონო. ეკა მაქსიმალურად ესე იგი აქეთ არის. ეკა ჩემ ხარესა. კი, კი. ხედავ? რაღაცა იქნება ბატონო ეზო მითხარით კიდევ ვიტყვი მე რამეს ისეც რომ ესე ეკა ქალბატონ ირმას ხარესაა და მე მაინც თქვენს ინტერესებს ხარ ხმას არიღებს და რა ვიცი და დაწვა დავარი მაგრამ ისე მონახულიყო აი ვიტყვიო როგორც გამომგონებელს მინდა გკითხოთ რა ანუ გამოგონება უფრო რთულია თუ დაიწყება ო ფილოსოფიური კითხვა შენ ფსიქოლოგიურ ტესტს მიკეთებ თუ იუმორისტული გადაცემა თუ რა რა ოქროა ე რთული შეკითხვა ეგ უნდა გითხო ნიცშეს უნდა გითხო ფრეი ფროიდს არ მოდიან და აღარ სამი შემამ პერმანა ხო და მე მაგასვამდი ბატონი დავით მაზანაშვილი დაგვრჩა ახლა ესე ცოტა უყურადღებოთ ამ პროექტის ბენდის ხელმძღვანელი ძალიან კარგი ადამიანი კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო დავით მიხარია რომ დღეს აქ ხართ. სხვათა შორის მიმღერეს ბენდის ხელმძღვანელი თქვენ ბრძანდებით, ჩვენი ბენდის ხელმძღვანელმა დიდი სიყვარულით მოგიკითხათ, თვითონ მიკროფონი გათიშული აქვს უბრალოდ და მემთხოვა რომ მეთქვა ესეთი რამ მადლობა. აი გული გამოსახა რაღაცნაირი, მაგრამ დიდი მადლობა. თქვენ რას გვეტყვით ამ არაჩოლებრივ პროექტზე? ბევრზე მეტი გაქვთ სათქმელი დარწმუნებული ვარ და საინტერესოა. მადლობა რომ მომიწვიეთ მიმღერე. მე მაინც გონია რომ ნუ ეკა მე ვიტყოდი რომ 10-იანში გაარტყა როცა ეს გადაცემა მოიფიქრა და ჩვენ ქვეყანას ნამდვილად ჭირდებოდა ეს თითქოს აკდა რა იმიტომ რომ აქ ხაზგასმა იყო ოჯახზე. აქ არ არის მარტო მღერის ადამიანი თუ არ მღერის რა. იმიტომ წამოვიდა ეს სიტყვა ჩემი აზრით, რომ აქ საინტერესო იყო, რომ ოჯახებია წარმოდგენილი. ის ოჯახები, რომელსაც კარგად იცნობს ხალხი თუ ნაკლებად იცნობს, მაგრამ აი ყველა რომ მღერის ოჯახში, ეს იმხელა სიტყვა მოდის, რომ ამან მაგრა იმუშავა და დარწმუნებული ვარ, ბევრი სეზონი იმუშავებს. კი ბატონო. და მე სამითავარ ბედნიერი რა და ამას მოფიქრება უნდა, ეხა ადვილია უყურებ და კარია მოგწონს, მაგრამ მოიფიქრო და აალაგო, ააწყო. ნუ ეხა თქვენს ტელევიზიაში ხართ და იცით, რომ ეს არ არის მარტივი ამბავი, საყურებლად კარგია და საერთოდ რაც საყურებლად კარგია, ის ყველაფრის ამ ყველაფრის გაკეთება ძალიან რთულია, ნუ. და ამ სიტყვას და სიყვარულს აკეთებს, ასე ვთქვათ, ის გუნდი, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით მინდა, რომ კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო და მუდმივად მადლობას ვუხდი. დათოს და აბსოლუტურად ყველა მონაწილეს. კი ბატონო. ამ ყველაფრის განხორციელების საშუალება მოგცა მაკალო მიძემ. ქალბატონი მაკალო. ესესაც დიდი მადლობა მას და ასევე მაია ჩიგოშულს უზომოდ დიდი მადლობა. მოვიკითხავ აუცილებლად ქალბატონ მაკას. მადლობა ამ ტელეკომპანიას. ერთ მადლობას მეც დავწერე. ბძანეთ, კითხეს მადლობები გვაქვს ქალბატონო ირმა. ეს ჩემი არ არის მარტო, ხა ეკა მიცის როგორ გიждდები ეკაზე და როგორ მართლა მიყვარს აი ადამიანურად, იმიტომ რომ იშვიათა ჩემხედრია, აი ესეთი თან პროფესიონალი, თან ენთუზიასტი, მე გიждდები ენთუზიასტ პროფესიონალი. იცოლა ჩემზეა საუბარი? იცოლა ჩემზეა საუბარი? და გადასარევი ადამიანი, იცე გაოცებას რო იწევს ისეთი. ასეთები ყავს დაახლოებით ყველა არჩეული იქ და დამაბარეს რო გითხრა რო ეს მართლა თუ ეკა მოიგონა ეს პროექტი, ეგ ყოფილა ადამიანი და ეგ ყოფილა გენიოსი. მასკია მართლა თქვენს კი არ მომბობა. ის ისე ახშერო თუ დამახსენდა რომ ესე იგი ბატონო დავით
მადლობები, მადლობები ამოწურეთ. ბატონ დავითთან გადავალ ახლა ისე. კი, კარგი მადლობები იყო საჭირო და სწორი, რაც თავარია. ესე იგი, 4 წლიდან ეუფლებით ფორტეპიანოზე დაკვრას, ხომ ასეა? ესე მეუნება დედა, მე არ მახსოვს. ა, თქვენ არ გახსოვს. Da, პირველი სიტყვები რა იყო? დე თუ დო? დო. დო, რა თქმა უნდა. დო, ხო? რა თქმა უნდა. 1999 წელს ნიუ-იორკში მოღვაწეობდით. დიახ. რთული იყო გზა ნიუ-იორკიდან დიღმის მასივამდე. როგორი? ძელი რო იყო, ეგ ფაქტია, ვიცით, რომ ეხა დიდი ხანი უნდა. მაგარი კი. რთული თუ იყო. არასოდეს არ დაუსვეთ ეგეთი. არა, მე ვფიქრობ, რომ მე მაინც ახლა ნახალ უკრაინაში დავიბადე, გავიზარდე. მაშინადული იქნება. პირდაპირ წავედი ნიუ-იორკში. იქიდან დიღომში, ხო, მე აქ ჯობია მე რომ მკითხოთ. აქ ჯობია. დიდი თუ პროგრამა გიჟი. 100%, 100%, რას ამბობ, ამას დაჯობია. ანა გადავიდე ახლა მე ეკატერინე ნასულიშვილთან, ესე იგი მიმღერეს ავტორი, პროდიუსერი, მთავარი. მოგესალმები კიდევ ერთხელ. და პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ მე მეგონა ქართული შოუ-ბიზნესი მკვდარი და თურმე ოჯახებად შეგიკრავთ. იქ და ეგ ამბავი იყო და ცალ-ცალკე ვეღარ ხედავდი და ეგ ამბავი იყო და გაერთიანე. მადლობა შენ. სხვათა შორის მაყურებელს ვეტყვი, რომ ეკა ნაცვლიშვილი ჩვენი ოჯახის წევრიც არის. ბიცოლათკო წეღამ თქვი და ბიცოლას ახლა ახსნი რატომ ასე უძახი მე ეკას. ესე იგი ჩვენი გადაცემის მთავარი პროდიუსერი არის ზვიო, იცით ეგ. და ესე იგი ზვიად ბლიაძე და ეკატერინე ნაცვლიშვილი მეუღლეები არიან. არქალია დეიდას მეძახო დეიდას ვიძახტი ხო მაგრამ მე მარ ბიცოლა მე გასწავლე რომ ის არის ბიძაშენ ის არის ბიძა და შეშუნში არქალი ხარ ეკა პროდიუსერი ხარ მეუღლეც და ერთმანეს თუ ეჯიბრებით რომელი უფრო რეიტინგულ გადაცემას აკეთებს კი რა თქმა უნდა არის ეგ შეჯიბრების სახში კი აუცილებლად სულ ცდილობ რომ რამე არ წამომწდეს რომ არ მომპაროს ისიც ცდილობს რომ ისიც ცდილობს რომ რამე არ წამოწდეს რომ მე არ შემომეპაროს აჰა და ვართ ესე ხო ამ ჭიდილში ხარ ადგილში ხარ არ ვარ კარგ ხე. აბა. იმიტომ არა დატრენინგებული. რეალურად მართლა. რეალურად ერთადერთი კონკურენტია, ვისი წარმატებაც მიხარია გულს. ასია ზვიოც. ეკა, პროექტ მიმღერეს გარდა სხვადასხვა დროს ჰქონდა და გაქვს კიდევ პროექტები, ხო? ეხლა პატარების დიდი შოუ. კი ბატონო. ჩვენთან ერთად. დიახ. დიდების შოუ. უპასუხე საქართველოს. ცოდნა ფულია. შენ შეგიძლიათ ცეკვა, ვოისი, ხო? ხომ არ გამორჩა რამე რამე? ამალია, კაცო, ყველა მეც არ ვიცოდი, ეხა, ოჩა. ეხა რომ მეუბნებოდი, არცალია სტუმრად ვერ მოვალო, თურმე დასაჯერებელი ყოფილა, იმიტომ რომ ამ დროს ძრო ჭირდება, კი. ეს ზვიოს იდეები იყო და მოპარეთო. ეხლა სხვათა შორის შენ მეკა და ქალბატონო ირმა და ბატონებო, ერთი კაცი აქვს მოსული, რომელიც იძახის რომ მიმღერეში არ მიწევს ეკაო. ხო და მაგარი ვარო. მაგარი ვარო თან იძახის ახლა და შემოვიდეს მოусმინოთ იქნება მართალ 60 და მართლა მაგარია გას. მობძანდი თუ შეიძლება? მიმღერე რამე თუნდაც უკვე მრავალი ჯერ ნამღერ როგორ ხარ გიორგი? თავი ამტკივდა თავიტორე შეზეგია. არ ხარ ღირსი ხელი შემორთმევის მარა ზვიადის ხატრით. გამარჯობა, გამარჯო კომპოზიტორი. აი ნიუ-იორკი. ო მაი გოდ. მოგესალმებათ მომღერალი, რომელსაც სამღერლად არ აქვს საქმე. კომპოზიტორი, რომელმაც ახალწელს ნოტების რეულში მრგვალად მოხარშული დედალი გაახვია ჯიმი ჯაბაზიაბესაძე. კომპოზიტორი. ვაი. დიახ, გამწარებული. გამწარებული, გაოგნებული. დედაგე რაღა ბღვილს ყვიდი გარე. რამგა გამწარა? პარში გადახვდებოდი სიცი ვერ უარიყო. რამგა გამწარა? რა? რამ არ გამამწარა, ბიჭო? და ქალბატონი ირმა როგორც იყოთ, როგორ გავიდა, ველოდები ერთხელ არ დამიზახეს. მივედი დღეს ბესო კალანდაძესთან. მე ვუთხარი ბატონო ბესიკ, კიდე кай გიარიღო მაჯარაშო. ბატონო ბესიკ, მე ვუთხარი, ლავირებას გავაკეთებ მე და თქვენ შორის. თქვენ უნდა იყოთ მიმღერეში და მე არ უნდა ვიყო. გამწარდა კაც, რუა მომწყო, პაღური ტირიფებზე მე და ვტიროდი ეგერეში. ხო. ფომისმინა, შენი აზრით რატომ არ გეძახიან ამ პროექტს? აგე რო ვკითხოთ ნაცვლიშვილის ქალბატონს, უემღერიო, ვიტრი ჰიუსტონი მღეროდა, მაგრამ რატო არ მეიწვიეთ? ხო. შელენდანო ყავდათ მიმღერეში? არა. არ ყავდათ. რიგი ეპოვერის სოლისტი ყავდათ? არა. არ ყავ. ესე იგი იტალიელებს გვებძვით. ასე.
ვერ მღერიო, ვერო. რა სეტყოდი ახლა პროექტის მთავარ პროდიუსერს? მომისმინე ეგ აგერ. მე შენ განწყის ეგ? შენ გავწყი მოგვარეები მაინც არ ვიყოთ ერთმანეთს. რანაირი მოგვარეები ხარ? ეგა ნაცნიშვილი შენ აბესაძე. ახლა მასე თუ ჩაუღრმავდი რაღაცას დახავ კიდე. მომისმინე ახლა მაესტრო ბატონი დავითი არ გამომიტოვო. ბენდის ხემძღვანელი ვარ. რა ის ბენდის ხემძღვანელი? შავი სათვალი ამას არ უკეთია. შავი კეპი ამას არ უყურა, არ აყურავს და რო ვაგვირდები ანგელოზივით კაცია და რა ის ბენდის ხემძღვანელია ეგ. მომისმინე. ქალბატონ ირმაზე და ბატონ რეზოზე რა სიტყვია? ქალბატონ ირმაზე და ბატონ რეზოს მინდა გავახსოვრო გპ-ში ერთად სწავლობდი ჩვენ. და ლექტორმა წამოგვაყენა ფეხზე ბატონ რეზოს უთხრა თქვენო ბატონ რეზო გამომგონებელი გამოხვალთო. თქვენო ქალბატონ რეზოს უთხრა მომღერალი გამოხვალთ და მე ვიტყა შენ გარეთ გამოხვალ ჯამოვიჩნა განახებ რაც გაიქნებო. ბატონო რეზო კარგად დამაკვირდით სახეს. მე რომელი ვარ იცი 2001 წელი იყო თუ 2 წელი სახლი და რო გამობძანდით ბატონ რეზო და თქვენი სახლიც სკვერში ახალგაზრდა მამაკაცი რო იყო მთვრალი წაქცეული და რო დახედეთ ამას არაფერი არ ეშველებაო. არ მეშველა? ესეა. ო, ქალბატონი იმას უარ ეთქვა, წლების უარ ხალხო დაანებენ, თავის სუნთქავს გონიაო, დღეს მე ახალ არ ვიქნებოდი. აბსუს! რა იყო? ავტობუსმა გამასრულა, არაფერი გააგზელა. დიდი კომისტი. ხო. როგორ ფიქრობ, შემდეგ სეზონზე თუ გაქვს მიმღერეში რომ მიიღო შანსი? აგერ არის, თუ გადაწყვეტ ქალბატონო ეკა, აგერ არის ჩემი ვიზიტკა, ბატონოზე გადაეცი და დამიკავშირდით. ხო, სავიზიტო ბარათი. მოვიდი და. კი ბატონო. წინა მხარეს გადახეხილი რა თქმა უნდა. გადახეხილი ბიტვა რომ მანამდე ლამინატის დაგება მეწერა ზედა. ეხლა გაქვს ქვე შანსი რომ მომიწვიოთ მაგ პროექტს თუ არა. გაისათ, ახლა მე უკვე 45 წლის ვთები და მე უკვე მე თვითონაც მომერიდება პატარების დიდ შოუში მონაწილეობის მიღება. დამიძახეთ იმ მიმღერეში და დაძახება გამიხარდება. მე თუ არა, უნა მუსოგი არ ვარ, მართლა მე ვიდე იქა. დამიძახეთ. არა. აი გამძლეობა. ახლა ხარ გაგძელი 100. მოკლედ ახლა მადლობა მინდა მე გადაგიხადოთ თქვენ მოგზაურობისთვის. მაგრამ აქედან ისე ვერ გაგიშვებთ, რომ არა ერთი სიმღერა. სიხარული შასე მეგობრებო, დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ქალბატონები ეკატერინე ნაცვლიშვილი, ირმა სოხაძე და ბატონები დავით მაზანაშვილი და რეზო ასათიანი. აპლოდისმენტები.